გამარჯობა, მე ვარ დარინა მეტრეველი, ისტორიის ბაკალავრი და კლასიკური ფილოლოგიის მაგისტრი. ამჟამად ვარ ისტორიისა და ქართულის რეპეტიტორი. და ასევე ვარ ფრილანსერი, რომელიც მოგიგვარებთ ტექსტებთან დაკავშირებულ ისეთ პრობლემებს, როგორებიც არის ტექსტის რედაქტირება, თარგმნა ინგლისურიდან და რუსულიდან და პირიქით, ასევე პრეზენტაციების მომზადება და სხვადასხვა შინაარსის და ხასიათის ტექსტების შედგენა. ჩემი ამ საქმიანობის შესახებ უფრო დაწვრილებით ინფორმაციის მისაღებად ეწვიეთ Facebook გვერდს კანცელარია ტრუას ცხენი, რომელზე ლინკიც მოცემული იქნება ამ ვიდეოს აღწერაში ანუ დესკრიფშენში. ჩემი ბლოგი ძირითადად გათვლილია აბიტურიენტებზე და მე ყურადღებას ვამახვილებ ეროვნული გამოცდების ქართულისა და ისტორიის ტესტებზე. თუმცა ამ ვიდეოში შემოგთავაზებთ ერთიანი სამაგისტრო გამოცდის 2020 წლის ტესტის პირველ ვარიანტს. მე შევეხები რა თქმა უნდა არა მათემატიკურ ნაწილს, არამედ ვერბალურ ნაწილს. და რატომ უნდა მენდოთ? იმიტომ რომ მე სამაგისტრო გამოცდა ჩავაბარე წარმატებით, ავიღე გრანტი და 2 წელი ვსწავლობდი უფასოდ. ასე რომ შეგიძლიათ სრულიად დარწმუნებული იყოთ ჩემს ადეკვატურობაში. რასაც ვიდეოს განმავლობაში წავიკითხავ, იმის შესაბამისი ტექსტების სურათები იქნება ვიდეოში, შეგიძლიათ გადაუღოთ სკრინშოტები და გამოიყენოთ სწავლის დროს. ამ ვიდეოს აღწერაში, ანუ დესკრიფშენში იქნება ტაიმკოდები, რაც იმას ნიშნავს, რომ თითის ერთი დაჭერით შეგიძლიათ გადახვიდეთ ვიდეოს თქვენთვის სასრულ ნაწილზე. ვიდეოს აღწერაში იქნება ლინკები სხვა ვიდეოებზე, რომლებშიც განვიხილავ ამავე ვარიანტის წერით დავალებას და ამავე ვარიანტის წაკითხულის გააზრების პირველ ტექსტს. ტექსტი ნომერი 2. თავდაპირველად განვიხილოთ მდგომარეობა, რომელშიც თითოეულ ადამიანს სრული თავისუფლება აქვს ბუნებითი კანონების საზღვრებში თავად გადაწყვიტოს რა აკეთოს, როგორ მოექცეს თავის საკუთრებას და სხვა ადამიანებს, თანაც საამისოდ არავის სთხოვოს ნებართვა და არავისე იყოს დამოკიდებული. მართალია, ეს თავისუფლების მდგომარეობაა, მაგრამ ეს არ გახლავთ თვითნებობის მდგომარეობა. ადამიანს აქვს თავისუფლება, როგორც უნდა ისე განაგოს საკუთარი თავი და საკუთრება, მაგრამ მას არ აქვს უფლება გაანადგუროს საკუთარი თავი ან მის მფლობელობაში მყოფი რაიმე ქმნილება. ბუნებითი მდგომარეობის სამართავად არსებობს ბუნებითი კანონი, რომელიც ყველასთვის სავალდებულოა. გონება, რომელიც ფაქტობრივად იგივე კანონია, ასწავლის ადამიანს, რომ არავის აქვს უფლება ხელყოს სხვისი სიცოცხლე, სხვისი ჯანმრთელობა, თავისუფლება ან საკუთრება. ამ კანონის მიხედვით, ყოველი ადამიანი დანარჩენი კაცობრიობის დაცვაზეც უნდა ზრუნავდეს. მან უნდა შეაკავოს ბოროტმოქმედი, რათა ბოროტმოქმედმა სხვისი უფლებები არ დაარღვიოს, სხვას ზიანი არ მიაყენოს. მაშასა და მე ბუნებით მდგომარეობაში ადამიანს შეიძლება ძალაუფლება ჰქონდეს მეორე ადამიანის მიმართ, რომელიც ბუნებითი კანონით დაცული მშვიდობისა და უსაფრთხოების წინააღმდეგ მოქმედებს. მაგრამ ეს ძალაუფლება არ შეიძლება აბსოლუტური ან თვითნებური იყოს. ის ვერ მოექცევა ბოროტმოქმედს საკუთარი გულფიცხი ვნებების მიხედვით. სასჯელის რაგვარობა განისაზღვრება იმით, რაც საჭიროა ზარალის ანაზღაურებისა და შეკავებისთვის. ამ შემთხვევაში ყველა ადამიანს აქვს უფლება დასაჯოს დამნაშავე და ამით ბუნებითი კანონის აღმსრულებელი გახდეს. თუმცა სასჯელის რაგვარობისა და დოზის განსაზღვრა საკმაოდ რთულია და ხშირად მნიშვნელოვან საფრთხეს შეიცავს. ამიტომაც ადამიანები უარს ამბობენ ბუნებით მდგომარეობაზე და საზოგადოებას ქმნიან. ადამიანის თავისუფლება საზოგადოებაში ისაა, რომ არ დაემორჩილოს სხვა საკანონმდებლო ძალაუფლებას გარდა იმისა, რაც სახელმწიფოში თანხმობით მიიღება. არ დაემორჩილოს რაიმე ნებას ან შეიზღუდოს რაიმე კანონით გარდა იმისა, რასაც კანონმდებელი მიიღებს მისდამი გამოცხადებული ნდობის ფარგლებში. ხელისუფლების პირობებში მცხოვრები ადამიანის თავისუფლება მდგომარეობს იმაში, რომ არსებობდეს მოქმედი სახელმძღვანელო წესები, საკანონმდებლო სისტემა, რომელიც საზოგადოების ყველა წევრზე თანაბრად გავრცელდება და რასაც მისი მოქმედი საკანონმდებლო ორგანო შეასრულებს. პოლიტიკური საზოგადოება არსებობს იქ, სადაც მისმა წევრებმა ხელი აიღეს ბუნებით უფლებებზე და გადასცეს ის საზოგადოებას ყველა იმ შემთხვევაში, როცა ადამიანს შეუძლია დაცვა ითხოვოს საზოგადოების მიერ დადგენილი კანონების მიხედვით. ამგვარად, მას შემდეგ, რაც გამოირიცხება მისი ცალკეული წევრის პირადი მსჯავრი, მსაჯული საზოგადოება ხდება. ის განსაზღვრავს მიუკერძოებელ წესებს და გამოყოფს ადამიანებს, რომლებსაც მათი აღსრულება ევალებათ. ისინი კი კანონის მიერ დადგენილ ფარგლებში ზჯიან იმ გადაცდენებს, რომლებსაც რომელიმე წევრი დაუშვებს საზოგადოების მიმართ. ამით ადვილი ხდება იმის განსაზღვრა, ვინ არის გაერთიანებული პოლიტიკურ საზოგადოებაში და ვინ არა.
ისინი, ვინც ერთხეულადაა გაერთიანებული, ვისაც საერთო დადგენილი კანონი აქვს და შეუძლია მიმართოს სასამართლოს, ერთმანეთთან სამოქალაქო საზოგადოების მიმართებაში იმყოფებიან. ხოლო ისინი, ვისაც არა აქვს ასეთი საერთო ინსტანცია, კვლავ ბუნებით მდგომარეობაში რჩებიან. ყოველი მათგანი საკუთარი თავის მოსამართლეცაა და აღმასრულებელიც, რა კი ამ ფუნქციას სხვა ვერავინ შეასრულებს. პოლიტიკური საზოგადოების პირობებში სახელმწიფო იღებს ძალაუფლებას და ადგინოს, რა სასჯელი ეკუთვნის ამა თუ იმ გადაცდენას, რომელიც დასჯის ღირსად არის მიჩნეული. ამავე დროს მას აქვს უფლება დასაჯოს საზოგადოების გარეთ მყოფი ძალაც, რომელიც მის რომელიმე წევრს ზიანს მიაყენებს. ყოველივე ეს ემსახურება იმას, რომ საზოგადოების ყველა წევრი დაცული იყოს შესაძლებლობების ფარგლებში, რაც ამ საზოგადოების მნიშვნელოვან უპირატესობას და მიღწევას წარმოადგენს. საკანონმდებლო ხელისუფლება აღჭურვილია უფლებით და ადგინოს, როგორ უნდა მოხდეს სახელმწიფო ძალის გამოყენება საზოგადოებისა და მისი წევრების დასაცავად. თუ კანონშემოქმედებს ამავე დროს დაევალებათ მათი აღსრულებაც, მათ შეიძლება დიდი ცდუნება გაუჩნდეთ კანონი თავიანთ პირად სარგებელს მოარგონ. ამის გამო კარგად მოწყობილ სახელმწიფოში, სადაც საყოველთაო ინტერესი ჯერ უნდა არის გათვალისწინებული, არსებობს ძალა, რომელიც მოქმედი კანონების აღსრულებას მიხედავს. ამ ფუნქციას აღმასრულებელი ხელისუფლება ასრულებს. რა არის ავტორის მთავარი მიზანი? ა. დაასაბუთოს პოლიტიკურ საზოგადოებაში საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების გაყოფის აუცილებლობა. ამის აუცილებლობასთან დაკავშირებით ერთი სიტყვაც არ არის ნათქვამი. ბ. მიმოიხილოს ბუნებითი კანონი, ადამიანის მიერ საკუთარი თავისა და საკუთრების განკარგვის უფლება. გ. მიმოიხილოს სასჯელის განსაზღვრის მეთოდები საზოგადოების მიერ დადგენილი კანონების მიხედვით. პირიქით აღნიშნულია, რომ სასჯელის ზომა უნდა განისაზღვროს, მაგრამ მის განსაზღვრის მეთოდებზე არაფერი არ არის ნათქვამი. დ. აღწეროს ბუნებითი მდგომარეობიდან სამოქალაქო საზოგადოებაზე გადასვლის ეტაპები. ამ პასუხზე შეიძლება რომ ვიფიქროთ. ე. ბუნებითი კანონების მიმოხილვის ფონზე წარმოაჩინოს პოლიტიკურ საზოგადოებაში მოქმედი საკანონმდებლო სისტემის რაობა. ესე იგი, ა გამოვრიცხეთ, ანუ დაასაბუთოს პოლიტიკურ საზოგადოებაში საკანონმდებლო და აღმასრულებელი ხელისუფლების გაყოფის აუცილებლობა. ნახოთ ახლა ბ. ბ. მიმოიხილოს ბუნებითი კანონი, ადამიანის მიერ საკუთარი თავისა და საკუთრების განკარგვის უფლება. დიახ, ეს ერთ-ერთი საკითხია, რომელსაც მიმოიხილავს ეს ტექსტი, მაგრამ ამ კანონის მიმოხილვა არის მხოლოდ ამ ტექსტის ნახევარი. ამიტომ ტექსტის ნახევრის აზრი ვერ იქნება მთლიანი ტექსტის მიზანი. გ გამოვრიცხეთ, ანუ სასჯელის განსაზღვრის მეთოდების მიმოხილვა. დ აღწეროს ბუნებითი მდგომარეობიდან სამოქალაქო საზოგადოებაზე გადასვლის ეტაპები. ეტაპებზე არ არის მსჯელობა საერთოდ. მე იქ ვერ დავინახე ვერანაირი გამოყოფილი ეტაპი ტექსტში და დაგვრჩა ე. ბუნებითი კანონების მიმოხილვის ფონზე წარმოაჩინოს პოლიტიკურ საზოგადოებაში მოქმედი საკანონმდებლო სისტემის რაობა. დიახ, ამას ნამდვილად ხვდებით ტექსტში, ანუ ჯერ არის განხილული რა არის ბუნებითი მდგომარეობა და რა უფლებები აქვს ადამიანს ბუნებითი მდგომარეობის დროს და შემდგომ აღნიშნავს რა თუ როგორი რთულია ბუნებითი მდგომარეობაში სასჯელის განსაზღვრა და იმის განსაზღვრა თუ სად მთავრდება ერთი ადამიანის უფლებები და სად იწყება მეორე ადამიანის უფლებები. გამოყოფს იმის საჭიროებას, რომ ადამიანის უფლებები რაღაცნაირად შეიზღუდოს და ამ შეზღუდვის ხარჯზე ჩამოყალიბდეს მისი უფლებების ზუსტი განსაზღვრა. და ასევე ამ უფლებების დარღვევისთვის სასჯელის ზომის ზუსტი განსაზღვრაც. ამიტომ მე მივიჩნევ, რომ ე არის სწორი პასუხი. ბუნებითი კანონების მიმოხილვის ფონზე წარმოაჩინოს პოლიტიკურ საზოგადოებაში მოქმედი საკანონმდებლო სისტემის რაობა. ანუ რატო გაჩნდა ეს პოლიტიკური საზოგადოების საკანონმდებლო სისტემა? რა არის მისი აზრი? მისი აზრი არის ის, რომ ზუსტად განსაზღვროს ადამიანის უფლებები და მისი დარღვევისთვის განკუთვნილი სასჯელის ზომა. ჩამოთვლილთაგან რომელია მართებული? ბუნების კანონის მიხედვით ა. ადამიანი ყოველთვის ადეკვატურ სასჯელს განუსაზღვრავს დამნაშავეს. ეს გამოირიცხა, იმიტომ რომ ბუნებითი კანონის მიხედვით ადამიანი ვერ იგებს თუ რა უნდა გამოიყენოს სასჯელად და რა რაოდენობით. ბ. ადამიანი ძალაუფლებას არ ავლენს სხვა ადამიანის მიმართ. ბუნებითი კანონის ფარგლებში ადამიანი ავლენს ძალაუფლებას სხვა ადამიანის მიმართ, თუ კი დაინახავს, რომ ის მეორე ადამიანი ჩადის რაღაც ბოროტებას სხვა ადამიანის უფლებების მიმართ. ანუ ჩადის რაღაცა ბოროტებას, ესე იგი არღვევს სხვა ადამიანის უფლებებს.
გე, ადამიანის ქცევა დამოკიდებულია იმ საზოგადოების ნებაზე, რომელშიც ის ცხოვრობს. ამაზე შეიძლება რომ ვიფიქროთ. ეს პასუხი შეიძლება იყოს სწორი, რადგან ტექსტში გამოკვეთილია ის მომენტი, რომ ერთი ადამიანი ის ბუნებით მდგომარეობაშია თუ არა ბუნებით მდგომარეობაში, ავლენს ძალაუფლებას მეორე ადამიანის მიმართ. მაშინ, როდესაც დაინახავს, რომ ის მეორე ადამიანი არღვევს სხვის უფლებას, ან მის უფლებას. შესაბამისად, ერთი ადამიანის ქცევა დამოკიდებულია მეორე ადამიანზე და პირიქით. და მთლიანი საზოგადოება შედგება ცალკეული ადამიანებისგან. დ. ადამიანს არ აქვს ვალდებულება დაემორჩილოს სხვების ნებასა თუ მითითებებს. აი ეს ზუსტად აი ამ წინადადებით, აი ესეთი წინადადებით გაწერილია ტექსტში, რომ ადამიანს არ აქვს ვალდებულება დაემორჩილოს სხვების ნებას თუ მითითებებს. ამიტომ ეს პასუხი ძალიან გავს სწორ პასუხს, მაგრამ წავიკითხოთ ბოლო პასუხიც. ადამიანი უფრო მეტად ზრუნავს თავის კეთილდღეობასა და საკუთრებაზე, ვიდრე სხვაზე. ამაზე არაფერი არ არის ნათქვამი. ეს ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ასია, მაგრამ ტექსტში ყოველ შემთხვევაში ასეთი რაღაცა არსად არ არის ნათქვამი. ამიტომ ჩვენ ახლა არჩევანი უნდა გავაკეთოთ ორ სავარაუდო პასუხს შორის. გ. ადამიანის ქცევა დამოკიდებულია იმ საზოგადოების ნებაზე, რომელშიც ის ცხოვრობს და დ. ადამიანს არ აქვს ვალდებულება დაემორჩილოს სხვების ნებასა თუ მითითებებს. ან მეთქვი რომ ეს წინადადება, ასეთი წინადადება ნამდვილად არსებობს ტექსტში, ასეთი თუ არა მსგავსი წინადადება ნამდვილად არსებობს ტექსტში. წავეკითხავ შესაბამის მონაკვეთს. თავდაპირველად განვიხილოთ მდგომარეობა, რომელშიც თითოეულ ადამიანს სრული თავისუფლება აქვს ბუნებითი კანონების საზღვრებში თავად გადაწყვიტოს რა აკეთოს, როგორ მოექცეს თავის საკუთრებას და სხვა ადამიანებს, თანაც საამისოდ არავის სთხოვოს ნებართვა და არავისე იყოს დამოკიდებული. ვირჩევდეს. ბუნების კანონის მიხედვით, ადამიანს არ აქვს ვალდებულება დაემორჩილოს სხვების ნებასა თუ მითითებებს. ჩამოთვლილთაგან რომელია მართებული? პოლიტიკური საზოგადოების პირობებში ა. ყოველი ადამიანი თავად არის მოსამართლეც და აღმასრულებელიც. ეს არ არის სწორი. ბ. ნაკლებად ირღვევა წესები სახელმწიფო კანონმდებლობის არსებობის გამო. ეს არ არის სწორი. ტექსტში კანონმდებლობის არსებობის გამო წესების დარღვევის ნაკლებობაზე არსად არ არის ნათქვამი არაფერი. გ. ბოროტმოქმედისთვის სასჯელის განსაზღვრაში გადამწყვეტი როლი დაზარალებულს ენიჭება. დ. სახელმწიფოს კანონმდებლობა მხოლოდ მის წევრებზე ვრცელდება. ეს არ არის სწორი, რადგან სახელმწიფოს კანონმდებლობა ვრცელდება მის არაწევრებზე, ისეთ არაწევრებზე, რომლებიც ზიანს მიაყენებენ ამ სახელმწიფოს წევრებს. აი წავიკითხოთ შესაბამისი მონაკვეთი. პოლიტიკური საზოგადოების პირობებში სახელმწიფო იღებს ძალაუფლებას დაადგინოს რა სასჯელი ეკუთვნის ამა თუ იმ გადაცდენას, რომელიც დასჯის ღირსად არის მიჩნეული. ამავე დროს მას აქვს უფლება დასაჯოს საზოგადოების გარეთ მყოფი ძალაც, რომელიც მის რომელიმე წევრს ზიანს მიაყენებს. ამიტომ დ პასუხი არ არის სწორი და ე. ბუნებითი კანონები ჩანაცვლებულია საზოგადოების მიერ დადგენილი კანონებით. უნდა ვიფიქროთ გ-ზე და ე-ზე. ახლა მინდა რომ დავაზუსტო, სწორია თუ არასწორია გ. ბოროტმოქმედისთვის სასჯელის განსაზღვრაში გადამწყვეტი როლი დაზარალებულს ენიჭება. შევეცდები რომ ვიპოვო შესაბამისი მონაკვეთი. სადაც სასჯელის განსაზღვრაზეა საუბარი. ანუ ყველა ადამიანს აქვს უფლება ისეთი სასჯელი მიუყენოს კანონდამრღვევს, რომ კანონის დარღვევა აღიკვეთოს. მაშასადამე ბუნებით მდგომარეობაში ადამიანს შეიძლება ძალაუფლება ჰქონდეს მეორე ადამიანის მიმართ, რომელიც ბუნებითი კანონით დაცული მშვიდობისა და უსაფრთხოების წინააღმდეგ მოქმედებს. მაგრამ ეს ძალაუფლება არ შეიძლება აბსოლუტური ან თვითნებური იყოს. ის ვერ მოექცევა ბოროტმოქმედ საკუთარი გულფიცხი ვნებების მიხედვით. აი აქ გამოკვეთილი არ არის დაზარალებულის ჯის მის დამზარალებელს, ანუ ბუნებითი კანონის დამღვევს, თუ საზოგადოების სხვა წევრი. პირდაპირ არ არის ნათქვამი აქ დაზარალებული ირჩევს თუ არა სასჯელს. აქ არის ნათქვამი მხოლოდ ადამიანი, მაგრამ ეს ადამიანი დაზარალებულია თუ საზოგადოების სხვა წევრი, რომელიც გულშემატკივრობს დაზარალებულს, არ არის გამოყოფილი. და მითუმეტეს არაფერი არ არის ნათქვამი დაზარალებულის გადამწყვეტ როლზე სასჯელის განსაზღვრაში. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ გ არის არასწორი. და სწორი არის ე. ბუნებითი კანონები ჩანაცვლებულია საზოგადოების მიერ დადგენილი კანონებით. ჩანაცვლებულია იმდენად რამდენადაც პოლიტიკური საზოგადოების მიერ დადგენილი კანონები აუქმებს ბუნებით კანონებს. ჩამოთვლილთაგან რომელი არ დასტურდება ტექსტში? ესე იგი, 4 პასუხი დასტურდება. უნდა ვიპოვოთ ის, რომელიც არ დასტურდება და ეს იქნება სწორი პასუხი.
ბუნებითი კანონის მიხედვით გამოტანილი მსჯავრი ყოველთვის უფრო მკაცრია, ვიდრე სამოქალაქო საზოგადოებაში კანონდარღვევისთვის მიყენებული სასჯელი. ასეთი რაღაცა არსად არ არის ნათქვამი ტექსტში. ბუნებითი კანონის მიერ განსაზღვრული სასჯელის შესახებ ნათქვამია მხოლოდ ის, რომ მისი განსაზღვრა არის ძალიან ძნელი და არა ის, რომ ის აუცილებლად უფრო მკაცრი იქნება, ვიდრე პოლიტიკურ საზოგადოებაში განსაზღვრული სასჯელის ზომები. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ უკვე ვიპოვეთ სწორი პასუხი, მაგრამ მაინც წავიკითხოთ დანარჩენი 4 პასუხი. ბ. ბუნებითი კანონი ადამიანს აძლევს საშუალებას თავად გამოიტანოს მსჯავრი დამნაშავის მიმართ, ხოლო სამოქალაქო საზოგადოებაში მსჯავრი დადგენილი კანონმდებლობით განისაზღვრება. ეს გამომდინარეობს, ანუ ეს დასტურდება. ანუ ეს არ არის სწორი პასუხი. გ. სასჯელს ექვემდებარება როგორც ბუნებითი კანონის, ისე სამოქალაქო წესების წინააღმდეგ მიმართული ქმედება. ესეც დასტურდება ტექსტში, ანუ არც ეს არ არის სწორი პასუხი. დ. სამოქალაქო საზოგადოებაში კანონის აღსრულება სპეციალურად შერჩეული ადამიანთა ჯგუფის მიერ ხდება, ხოლო ბუნებით კანონს ადამიანის საკუთარი გადაწყვეტილების მიხედვით ასრულებს. ეს დასტურდება ტექსტში, ანუ ეს არ არის სწორი პასუხი. ე. საზოგადოება იმ შემთხვევაშია სამოქალაქო, თუ მას უარი აქვს ნათქვამი ბუნებით კანონზე და საზოგადოების მიერვე დადგენილი კანონებით ხელმძღვანელობს. ეს დასტურდება ტექსტში. ტექსტში სამოქალაქო საზოგადოების არსებობა განსაზღვრულია შემდეგნაირად. ამ საზოგადოებაში თითოეული წევრი ემორჩილება ამ საზოგადოების მიერვე დადგენილ ერთხელ და სამუდამოდ ქაღალდზე დაწერილ კანონებს. ამიტომ სამოქალაქო საზოგადოების არსებობა გამორიცხავს ამ საზოგადოების წევრთა მიერ ბუნებითი კანონებით ხელმძღვანელობას. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ბუნებითი კანონით აღარავინ აღარ ხელმძღვანელობს სახელმწიფოში. მაგრამ ყოველ შემთხვევაში იდეაში ასეა ნაგულისხმები, რომ სამოქალაქო საზოგადოების წევრები, სახელმწიფოს წევრები უნდა დაემორჩილონ სახელმწიფოს კანონებს და თვითონ არ უნდა აღასრულონ მართლმსაჯულება, ეგრეთ წოდებული. ამიტომ პასუხი ე დასტურდება ტექსტში, ასე რომ არ არის სწორი პასუხი. ტექსტში არ დასტურდება პასუხი ა. ბუნებითი კანონის მიხედვით გამოტანილი მსჯავრი ყოველთვის უფრო მკაცრია, ვიდრე სამოქალაქო საზოგადოებაში კანონდარღვევისთვის მიყენებული სასჯელი. ასეთი რადიკალური აზრი, ასეთი რადიკალური დებულება არსად არ იკითხება ტექსტში და არც მთლიანი ტექსტის მიხედვით არ შეგვიძლია ამგვარი დასკვნის გამოტანა. ტექსტის მიხედვით ადამიანები სამოქალაქო საზოგადოებას ქმნიან იმიტომ, რომ ა. სამოქალაქო საზოგადოებაში მოქმედი კანონების მიხედვით უფრო კარგადაა დაცული პირადი საკუთრება. ასეთი რამ არსად არ იკითხება ტექსტში და პირად საკუთრებაზე არ არის ამგვარად ყურადღება გამახვილებული. ბ. სამოქალაქო საზოგადოებაში მოქმედი კანონების მიხედვით დანაშაულზე რეაგირება უფრო ოპერატიულად ხდება. ამაზე შეიძლება რომ ვიფიქროთ. გ. სამოქალაქო საზოგადოებაში დანაშავისთვის სასჯელის განსაზღვრა უფრო ობიექტურად და მიუკერძოებლად ხდება. ამაზე შეიძლება რომ ვიფიქროთ. დ. სამოქალაქო საზოგადოებაში ადამიანს შეუძლია ბუნებითი კანონის აღმასრულებელი გახდეს. ამ წინადადებაში გამოვლენილია პირდაპირ ურთიერთ საწინააღმდეგო აზრები, რადგან სამოქალაქო საზოგადოება გამორიცხავს იმას, რომ ადამიანმა ბუნებითი კანონი აღასრულოს. თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ბუნებით კანონს საზოგადოების წევრები, ანუ მოქალაქეობის მქონე პირები არ აღასრულებენ რეალობაში. უბრალოდ იდეალური საზოგადოების კონცეფცია თავისთავში გულისხმობს, რომ იქ ბუნებითი კანონის ადგილი აღარ არის. და ე. სამოქალაქო საზოგადოებაში უფრო ნაკლები დანაშაული ხდება. აი ეს საერთოდ გამორიცხულია. სამოქალაქო საზოგადოების არსებობა ეს იმას ნიშნავს, რომ რამენად იკლებს დანაშაულის რაოდენობა. უნდა ვიფიქროთ პასუხ ბ-ზე. სამოქალაქო საზოგადოებაში მოქმედი კანონების მიხედვით დანაშაულზე რეაგირება უფრო ოპერატიულად ხდება. და გ. სამოქალაქო საზოგადოებაში დამნაშავისთვის სასჯელის განსაზღვრა უფრო ობიექტურად მიუკერძოებლად ხდება. ამ ვიხრები უფრო იმ პასუხისკენ, რომ სამოქალაქო საზოგადოებაში დამნაშავისთვის სასჯელის განსაზღვრა უფრო ობიექტურად და მიუკერძოებლად ხდება, რადგან ეს სასჯელი უკვე განისაზღვრება არა გულფიცხი დაზარალებულის მიერ, არამედ საზოგადოების ყველა წევრის მიერ, წინასწართანაც. თითოეული დანაშაულისთვის წინასწარ განისაზღვრება და გაიწერება და არა დანაშაულის მოხდენის შემდეგ. მაგრამ ტექსტში არაფერი არ არის ნათქვამი იმაზე, რომ სამოქალაქო საზოგადოებაში მოქმედი კანონების მიხედვით დანაშაულზე რეაგირება უფრო ოპერატიულად ხდება. ანუ უფრო სწრაფად ხდება და უფრო მოხერხებულად. ასეთი რამ არსად არ არის ტექსტში გაკვრითაც კი ნათქვამი. როგორია ავტორის დამოკიდებულება ტექსტში წარმოდგენილი ძირითადი საკითხის მიმართ? ა. ავტორი უარყოფითად აფასებს ადამიანის მიერ ბუნებითი კანონების აღსრულების უფლებაზე უარის თქმას და მის გადაცემას საზოგადოებისთვის.
ავტორის უარყოფითი დამოკიდებულება სამოქალაქო საზოგადოების მიერ დადგენილი კანონების მიმართ არსად არ ჩანს ტექსტში. ბ. ავტორი უფრო დადებითად აფასებს ადამიანთა სამოქალაქო საზოგადოებას, ვიდრე ადამიანთა ცხოვრებას ბუნებითი კანონით. ასეთი რამ შეიძლება ამოვიკითხოთ ტექსტში და მე ვიპოვე შესაბამის ადგილს, რადგანაც მახსოვს ასეთი მონაკვეთი. გ. ავტორი უპირატესობას ანიჭებს საზოგადოებას, რომელიც მხოლოდ ბუნებითი კანონით ხელმძღვანელობს. ასეთი რამ არსად არ იკითხება ტექსტში და არ მახსოვს გაკვირთაც კი ასეთი მონაკვეთი. დ. ავტორის დამოკიდებულება უარყოფითია, როგორც ბუნებითი მდგომარეობის, ისე სამოქალაქო საზოგადოების მიმართ. თავის მკვეთრად უარყოფით დამოკიდებულებას ავტორი არაფიქსირებს არც ბუნებითი მდგომარეობის მიმართ და არც სამოქალაქო საზოგადოების მიმართ. ე. ავტორის დამოკიდებულება ძირითადი საკითხის მიმართ ტექსტში არ არის გამოკვეთილი. ამაზე შეიძლება რომ ვიფიქროთ, რადგან უკვე ვთქვი, რომ მკვეთრად უარყოფითი ან მკვეთრად დადებითი დამოკიდებულება ადამიანების ერთად არსებობის არცერთი ფორმის მიმართ ავტორის მიერ დაფიქსირებული არ არის. შევამოწმოთ პასუხი ბ. ავტორი უფრო დადებითად აფასებს ადამიანთა სამოქალაქო საზოგადოებას, ვიდრე ადამიანთა ცხოვრებას ბუნებითი კანონით. თუმცა სასჯელის რაგვარობისა და დოზის განსაზღვრა საკმაოდ რთულია და ხშირად მნიშვნელოვან საფრთხეს შეიცავს. ამიტომაც ადამიანები უარს ამბობენ ბუნებით მდგომარეობაზე და საზოგადოებას ქმნიან. ადამიანის თავისუფლება საზოგადოებაში ისაა, რომ არ დაემორჩილოს სხვა საკანონმდებლო ძალაუფლებას, გარდა იმისა, რაც სახელმწიფოში თანხმობით მიიღება. არ დაემორჩილოს რაიმე ნებას ან შეეზღუდოს რაიმე კანონით, გარდა იმისა, რასაც კანონმდებელი მიიღებს მისდამი გამოცხადებული ნდობის ფარგლებში. თავისუფლების პირობებში მცხოვრები ადამიანის თავისუფლება მდგომარეობს იმაში, რომ არსებობდეს მოქმედი სახელმძღვანელო წესები, საკანონმდებლო სისტემა, რომელიც საზოგადოების ყველა წევრზე თანაბრად ვრცელდება. პოლიტიკური საზოგადოება არსებობს იქ, სადაც მისმა წევრებმა ხელი აიღეს ბუნებით უფლებაზე და გადასცეს ის საზოგადოებას ყველა იმ შემთხვევაში, როცა ადამიანს შეუძლია დაცვა ითხოვოს საზოგადოების მიერ დადგენილი კანონების მიხედვით. ამგვარად, მას შემდეგ, რაც გამოირიცხება მისი ცალკეული წევრის პირადი მსჯავრი, მსაჯული საზოგადოება ხდება. ის განსაზღვრავს მიუკერძოებელ წესებს და გამოყოფს ადამიანებს, რომლებსაც მათი აღსრულება ევალებათ. ისინი კი კანონის მიერ დადგენილ ფარგლებში სჯიან იმ გადაცდენებს, რომლებსაც რომელიმე წევრი დაუშვებს საზოგადოების მიმართ. ამით ადვილი ხდება იმის განსაზღვრა, ვინ არის გაერთიანებული პოლიტიკურ საზოგადოებაში და ვინ არა. ისინი, ვინც ერთსხეულადაა გაერთიანებული, ვისაც საერთო დადგენილი კანონი აქვს და შეუძლია მიმართოს სასამართლოს, ერთმანეთთან სამოქალაქო საზოგადოების მიმართებაში იმყოფებიან. ხოლო ისინი, ვისაც არ აქვს ასეთი საერთო ინსტანცია, კვლავ ბუნებით მდგომარეობაში რჩებიან. ყოველი მათგანი საკუთარი თავის მოსამართლეცაა და აღმასრულებელიც, რა კი ამ ფუნქციას სხვა ვერავინ შეასრულებს. პოლიტიკური საზოგადოების პირობებში სახელმწიფო იღებს ძალაუფლებას და ადგინოს, რასაც შეიძლება ეკუთვნის ამა თუ იმ გადაცდენას, რომელიც დასჯის ღირსად არის მიჩნეული. ამავე დროს მას აქვს უფლება დასაჯოს საზოგადოების გარეთ მყოფი ძალაც, რომელიც მის რომელიმე წევრს ზიანს მიაყენებს. ყოველივე ეს ემსახურება იმას, რომ საზოგადოების ყველა წევრი დაცული იყოს შესაძლებლობის ფარგლებში, რაც ამ საზოგადოების მნიშვნელოვან უპირატესობას და მიღწევას წარმოადგენს. აი, ხედავთ, რაც ამ საზოგადოების მნიშვნელოვან უპირატესობას და მიღწევას წარმოადგენს. ავტორის შეფასებას აძლევს სამოქალაქო საზოგადოებას. მისი აზრით, სამოქალაქო საზოგადოება არის გაცილებით წინწასული, ვიდრე ბუნებითი საზოგადოება ბჭყალებში. ანუ ავტორი, თუმცა ზომიერად, მაგრამ მაინც გამოხატავს თავის დადებით დამოკიდებულებას სამოქალაქო საზოგადოების მიმართ. ამიტომ სწორი პასუხია ბ. ავტორი უფრო დადებითად აფასებს ადამიანთა სამოქალაქო საზოგადოებას, ვიდრე ადამიანთა ცხოვრებას ბუნებითი კანონით. ტექსტის ბოლო აბზაცში, მოდი ჯერ წავიკითხოთ ბოლო აბზაცი ბარემ, საკანონმდებლო ხელისუფლება აღჭურვილია უფლებით და ადგინოს, როგორ უნდა მოხდეს სახელმწიფო ძალის გამოყენება საზოგადოებისა და მისი წევრების დასაცავად. თუ კანონშემოქმედებს ამავე დროს დაევალებათ მათი აღსრულებაც, მათ შეიძლება დიდი ცდუნება გაუჩნდეთ კანონი თავიანთ პირად სარგებელს მოარგონ. ამის გამო კარგად მოწყობილ სახელმწიფოში, სადაც საყოველთაო ინტერესი ჯერ უნდა არის გათვალისწინებული, არსებობს ძალა, რომელიც მოქმედი კანონების აღსრულებას მიხედავს. ამ ფუნქციას აღმასრულებელი ხელისუფლება ასრულებს. ახლა დაუბრუნდეთ კითხვას. ტექსტის ბოლო აბზაცში ა. წარმოდგენილია მაგალითები წინა აბზაცში გამოთქმული ძირითადი აზრის საილუსტრაციოდ. ეს გამოირიცხა, არანაირი მაგალითი არ არის წარმოდგენილი. ბ. გაკრიტიკებულია ძირითადი საკითხის გადაწყვეტის გზები.
ამაზე შეიძლება რომ ვიფიქროთ. გ შეჯამებულია ტექსტში განხილული ძირითადი საკითხი. ამაზე შეიძლება რომ ვიფიქროთ. დ წარმოდგენილია წინა აბზაცში გამოთქმული აზრის საპირისპირო მოსაზრება. ე წამოჭრილია ტექსტის ძირითად თემასთან დაკავშირებული ახალი საკითხი. სწორი პასუხია ე. წამოჭრილია ტექსტის ძირითად თემასთან დაკავშირებული ახალი საკითხი. ტექსტის ძირითადი თემა არის ბუნებითი მდგომარეობიდან ადამიანთა საზოგადოების გარდაქმნა სამოქალაქო ანუ პოლიტიკურ საზოგადოებაში. ბოლო აბზაცში წარმოდგენილია არაიმდენად შეჯამება ამ ძირითადი თემის, ან კრიტიკული დამოკიდებულება სამოქალაქო საზოგადოების სტრუქტურასთან, ან წინა აბზაცში გამოთქმული მოსაზრების საპირისპირო მოსაზრება, ან წინა აბზაცში გამოთქმულია მოსაზრება, რომ სამოქალაქო საზოგადოებას აქვს უფლება განსაზღვროს სასჯელის ფორმა და ასევე ის, რომ ეს საზოგადოება გამოყოფს სასჯელის აღსრულებისთვის დანიშნულ ადამიანებს. და ბოლო აბზაცში ამის საპირისპირო კი არ არის წარმოდგენილი, არამედ გახსნილია სულ სხვა პრობლემა. ის პრობლემა, რომ სამოქალაქო საზოგადოებაში იმ ადამიანებისთვის, რომლებიც წერენ კანონებს, შეიძლება იყოს ერთი დიდი ცდუნება. ის, რომ თუ კი ამ კანონის მწერლებს არ გამოვაცლით ხელიდან ამ კანონისვე აღსრულების შესაძლებლობას, მათ შეიძლება გაუჩნდეთ ცდუნება, რომ კანონი ისე აღასრულონ, როგორც თვითონ მოესურვებათ. ამიტომ სწორი პასუხია ე. ბოლო აბზაცში წამოჭრილია ტექსტის ძირითად თემასთან დაკავშირებული ახალი საკითხი. აი სულეს იყო ესი გაზიარებაც მინდოდა თქვენთვის. აუცილებლად მოიწონეთ ეს ვიდეო თუ კი მოგეწონათ და არ მოიწონოთ თუ კი არ მოგეწონათ. დიდი მადლობელი ვიქნები თუ კი გააზიარებთ მას სოციალურ ქსელებში და განსაკუთრებით Facebook-ზე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და ნახვამდის.